steal your heart away. I could steal your heart away.
მოგესალმებით ჯერ რადიო მსმენელებო დღეიდან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს წარმოგიდგენთ გადაცემათა ციკლს რადიო ძველ ქალაქთან ერთად გადაცემები რომელიც ძველი ქალაქის ეთერში ყოველ მეორე კვირა დღეს გავლა ეთერში ვისაუბრებთ აქტუალურ და მოსახლეობისთვის ინფორმირებისთვის აუცილებელ თემებსა და საკითხებზე. გადაცემას მეკეთება ბერძენიშვილი წარუძღვების სტუდიის სტუმრები კი არიან საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქუთაისის ოფისის კოორდინატორი თამარ ჭარბაძე და იურისტი თეონა ზაქარაშვილი. ვიდეო უშუალოდ თემაზე გადავიდოდეთ, რომელიც დღევანდელ დღეს არის ჩვენი სასაუბრო. მე მანამდე მინდა თამარ ჭარბაძეს დავუთმო ეთერი რათა მან ორიდეს სიტყვით უთხრა ჩვენს რადიო მსმენელებს თუ რა საქმიანობას აწარმოებს საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს რადიო ჩამოყალიბების ქუთაისში და რა აუცილებელ ასე ვთქვათ მიზნებს ემსახურება და შემდეგ უკვე გადავიდეთ თემით. მოგესალმებით, მოხარული ვარ, რომ თქვენს რადიოში სტუმრობის შესაძლებლობა და მით უფრო ჩვენი ორგანიზაციის საქმიანობის შესახებ საუბრის შესაძლებლობა მოგვეცა. მოკლედ მოგახსენებთ საერთაშორისო გამჭვირვალობის საქართველოს და კონკრეტულად ქუთაისის ოფისის შესახებ ოფისი დაახლოებით 3 თვეა რაც ქუთაისში საქმიანობს. რამდენიმე ძირითადი მიმართულებით ახორციელებს საქმიანობას. ერთ-ერთი გახლავთ სასამართლოს მონიტორინგი, რაზეც წინა გადაცემაში სტუმრობისას ვისაუბრეთ, ახორციელებთ ადმინისტრაციული კატეგორიის საქმეების მონიტორინგს, რამდენად ხდება პროცესუალური ნორმების დაცვა სასამართლოს მიერ და საფუძვლად დაიდება ჩვენს მიერ კონკრეტული რეკომენდაციების მომზადებას. გარდა ამისა ახორციელებთ საქმიანობას იმისთვის, რომ თვითმმართველობის ორგანოების საქმიანობა იყოს მაქსიმალურად გამჭვირვალე და პასუხობდეს საზოგადოების მოთხოვნებს. აქტიურად ვესწრებით პარლამენტის საკომიტეტო სხდომებს, გვაქვს გარკვეული წინადადებები და ყველაზე მთავარი, რაც ვფიქრობ საინტერესო იქნება მოქალაქეებისთვის, ახორციელებთ უფასო იურიდიულ დახმარებას. იურიდიული დახმარების კომპონენტი თავის მხრივ გარკვეულ კომპონენტებად იყოფა. ჩვენ მზად ვართ კონსულტაცია გავუწიოთ მოქალაქეებს ნებისმიერ სამართლებრივ საკითხზე. საჭიროების შემთხვევაში შესაძლებლობა გვაქვს მოვამზადოთ სასამართლოში წარსადგენი დოკუმენტები და გარკვეული კატეგორიის საქმეებზე ძირითადად გახლავთ ადმინისტრაციული სამართლის საქმეები, სადაც მეორე მხარეს წარმოადგენს სახელმწიფო. მოქალაქეებს უწევთ უფასო სასამართლო წარმომადგენლობას. გვქონდა კიდეც რამდენიმე წარმატებული მაგალითი და მომავალში ვეცდებით გავაგრძელოთ ამ მხრივ საქმიანობა. ძალიან საინტერესო
დავუსვათ და ვფიქრობ, რომ ჩვენი მსმენელებისთვის ნიშანდობლივი ის რომ მიუხედავად იმისა, რომ შეიძლება ქუთაისში არსებობდეს რიგი ორგანიზაციების, რომლებიც მას თავაზობენ იურიდიულ თუ სხვა სახის მომსახურებას, საერთაშორისო გამჭირვალობას საქართველოს, რომელიც წარმოადგენს ძალიან მასშტაბურ და გლობალურ ორგანიზაციას კიდევ ერთხელ მიეცემათ მათ საშუალება, რომ პროფესიონალურად და პროფესიულად მიუძღვნენ თავიანთ საქმეებს. დღევანდელი გადაცემის თემა გახლავთ პირველი გადაცემა გვინდა მიუძღვნათ 2012 წლის საპარლამენტო არჩევნების შემდგომ ადგილობრივ თვითმმართველობებში განვითარებულ მოვლენებს, კერძოდ და არა მარტო ეს არის ადგილობრივი თვითმმართველობები და საჯარო სამსახურები და კონკრეტულად იმ ფაქტებს, რომელიც შეეხება სამსახურიდან გათავისუფლების საკითხებს, როგორც ვიცით, ოფიციალური ინფორმაციით 1 ოქტომბრიდან დღემდე საჯარო სამსახურებიდან დათხოვილია 5,000 ადამიანი, რაც ეს ცნობილი არის ოფიციალურად, მაგრამ საუბარი არის იმაზე, რომ შეიძლება რიცხვი იყოს უფრო მეტი. მაინტერესებს რა რის საფუძველზე მოხდა ამ ადამიანების განთავისუფლება, რატომ მოხდა, ეს იყო იძულება, ეს იყო თავისი ნება, რომ წასულიყო სამსახურიდან თუ და რასთან გვაქვს საერთოდ საქმე. მოდი ალბათ თეონა დაიწყებს. მოგესალმებით, მეც მოხარული ვარ, რომ მოგვეცა საშუალება თქვენს რადიო გადაცემაში სტუმრობის და საინტერესო იქნება ალბათ ყველა გადაცემა. შევეცდებით, რომ საინტერესო იყო, იმიტომ რომ აქტუალურ პრობლემებს შეეხება, რაც მოქალაქეებს აინტერესებთ. რაც შეეხება საჯარო სამსახურს, აი ტენდენციას გვინდა გამოეხმაუროთ, რაც დაიწყო 2012 წლის ოქტომბრის არჩევნების შემდეგ, ანუ რაც დაკავშირებულია სამსახურიდან საჯარო მოხელეების გაშვებასთან დაკავშირებით. პირველ რიგში ყველაზე საინტერესო ის არის და ის ფაქტი არის, რომ უმეტესობა წავიდა პირადი განცხადებით. საჯარო მოხელე წერს განცხადებას, გთხოვთ გამანთავისუფლოთ სამსახურიდან, რომელსაც უმეტესად არ აქვს თარიღი, ანუ როდის იქნა დაწერილი ეს განცხადება, თარიღი ეწერება მას შემდეგ, რაც დაჭირდება შემდგომ უფლებამოსილ პირს განთავისუფლება თუ იმ საჯარო მოხელის და ისწავლებს თანამდებობა. და რატო ხდება ასე რაღაც, ალბათ იმის უკან არსებობს. საინტერესო ეს ფაქტი გახდა მას შემდეგ, რაც აღმოჩნდა, რომ თვითონ ის საჯარო მოხელეები, რომლებმაც ეს განცხადება
დაუწერეს მიმართენ პრეტენზიით სასამართლოს მიმართენ პრეტენზიით სხვადასხვა ორგანოებს ორგანიზაციებს და თქვენს რომ იცით რა სინამდვილეში ჩემნებას არ გამოხატავდა და მე ნამდვილად არ მსურდა სამსახურიდან წასვლა ეს იყო უბრალოდ ჟესტი რომელიც გამოიწვია ხელისუფლების ცვლილება ადგილობრივ დონეზე და არა მარტო ადგილობრივ დონეზე და მხოლოდ ამის გამო დავწერე მე განცხადება სამსახურიდან წასვლის შესახებ. აი სწორედ ამ ფაქტის შემდეგ გახდა მნიშვნელოვანი ის განცხადება რომ მე არ მსურს სამსახურიდან წასვლა სინამდვილეში ეს არის უბრალოდ ჟესტი რომელიც მე გავაკეთე და რომელიც არ მეგონა რომ მე სამსახურიდან გამიშვებდნენ მიუხედავად იმისა რომ მე განცხადება დავწერე სამსახურიდან წასვლის შესახებ. ცოტა მიამიტური განცხადება არის იმ მხრივ რომ არ მეგონა თუ გამიშვებდნენ სამსახურიდან განთავისუფლების შესახებ წერს ადამიანს. მათი მთავარი რა ვიცი არგუმენტი არის ის რომ სინამდვილეში აბა როგორ დავწერდი მე განცხადებას ოდესაც სხვა სამსახური არ მაქვს სხვა შემოსავალი არ მაქვს გარკვეული ვალდებულებები უმეტესობას ბანკების წინაშე და მივდივარ სამსახურიდან. აი ეს არის მათი მთავარი არგუმენტი. ორგანიზაციამ 11 მუნიციპალური მერეთის რეგიონის 11 მუნიციპალიტეტის საქმეები შეისწავლა. ხო და აქ როგორ წინა შეკითხვას დავამატებდე მოქმედი კანონმდებლობა იქნება საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონი თუ შრომის კოდექსი რომელიც სხვადასხვა კატეგორიის სამსახურებზე ვრცელდება საკუთარი ინიციატივით გათავისუფლებული ადამიანის მიერ სასამართლოში დავის წარმოების შესაძლებლობას არ იძლევა. ანუ თუ კი პიროვნებას გათავისუფლებს ადმინისტრაციული ორგანოს ხელმძღვანელი ბრძანების საფუძველზე ამ უკანასკნელს რჩება იმის შესაძლებლობა რომ წავიდეს სასამართლოში და იდეოს რამდენად სამართლიანი და კანონთან შესაბამისი იყო მისი გათავისუფლება, მაგრამ როცა ადამიანი წერს განცხადებას გთხოვთ ოჯახური პირობების გამო გამოთავისუფლდეს სამსახურიდან ლოგიკურად არც სამართლებრივად არ რჩება იმის შესაძლებლობა რომ ეს ადამიანი წავიდეს სასამართლოში, მაგრამ უკანასკნელ პერიოდში განვითარებულმა მოვლენებმა აჩვენა რომ მათ მიერ განცხადების დაწერა არ გამოხატავს ნებას რეალურად და სასამართლოებმა დამკვიდრეს პრაქტიკა კონკრეტულად ზესტაფონის რაიონულმა სასამართლომ როცა ხელმძღვანელა სამოქალაქო კოდექსის ნორმებით რომელიც როგორც წესი შრომით ურთიერთობებს არ ეხებოდა. რაც შეეხება თქვენს მიერ დასმულ შეკითხვას საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს
გამოიწვია მთელი საქართველოს მასშტაბით საჯარო დაწესებულებებიდან ინფორმაცია დროის კონკრეტულ მონაკვეთში საჯარო სამსახურებში მიღებული და გათავისუფლებული თანამშრომლების რაოდენობის შესახებ და ეს საფუძვლად ედება შემდგომში რეკომენდაციების მომზადებას, რაც შეეხება იმერეთის 11 მუნიციპალიტეტს. კონკრეტულად ქუთაისის ოფისმა გამოითხოვა ინფორმაცია 2012 წლის 1 ივლისიდან 2013 წლის 1 თებერვლამდე მუნიციპალიტეტის გამგეობებში და გამგეობას დაქვემდებარებულ ორგანოებში რამდენი თანამშრომლის მიღება მოხდა და რა საფუძვლით, ასევე რამდენის გათავისუფლება განხორციელდა. ჩვენ მივიღეთ ეს მონაცემები და გამოიკვეთა სამი ძირითადი ტენდენცია. პირველი ის, რომ მიღებულთა რაოდენობა აშკარად ჭარბობს სამსახურიდან გათავისუფლებულთა რაოდენობას და ეს ცალკე კითხვის ნიშნებს წარმოუშვებს. არის თუ არა საჭირო ამდენი კადრის არსებობა და ასე შემდეგ. მეორე ტენდენცია გახლავთ ის, რომ რა მონაცემებით გვაქვს გათავისუფლება ხდებოდა პირადი განცხადების საფუძველზე და ერთი ჩაგეკითხებით თქვენ თქვით რომ 1 ივლისიდან და აი 1 ივლისიდან 1 ოქტომბრამდე ამ მონაცემებს თუ შევხედავთ, აქ მიღების ფაქტები უფრო მეტი იყო თუ ან თუ ეს განჯირებული 1 ოქტომბრამდე აღებული იყო შუალედი 2012 წლის მეორე ნახევარი, თუმცა რამდენიმე შემთხვევაში ჩვენ გვქონდა შესაძლებლობა კონკრეტულად თარიღების მიხედვით გვენახა 1 ივლისიდან 1 ოქტომბრამდე რამდენის მიღება და გათავისუფლება მოხდა და 1 ოქტომბრიდან უკვე წლის დარჩენილ ნაწილში და 1 თებერვლამდე. შეიძლება ერთმნიშვნელოვნად ითქვას, რომ ცვლილებების ტალღა წამოვიდა 1 ოქტომბრის შემდეგ, ნოემბერში, დეკემბერში, განსაკუთრებით იანვრის თვეში. ამ მხრივ გამონაკლისი იყო სხვათა შორის ქუთაისი, საიდანაც მივიღეთ ანალოგიური მონაცემები. გათავისუფლება ხდებოდა რეალურად პირადი განცხადების საფუძველზე და კონკრეტული მაგალითები შეიძლება ითქვას, რომ რეალურად პირადი განცხადების საფუძველზე იყო და არ ქონია ადგილი რაიმეზე ცოლას და ასევე ეს იყო პროგრამა კორპუსის თანამშრომლები, რომელსაც ხელშეკრულების ვადები ამოეწრათ. ანუ ამ მხრივ ქუთაისში განსხვავებული მდგომარეობა. ქუთაისთან დაკავშირებით ჩვენ ცოტა ვთქვათ პროგრამიან ვისაუბროთ. მანამდე ისევ დავბრუნდეთ ეს სტაფონის მაგალითი აღნიშნეთ, სადაც საუბრობთ. მეორე ტენდენცია ეს იყო პირადი განცხადების საფუძველზე გათავისუფლების შემთხვევები.
და ამ ზესტაფონის მაგალითს დავუბრუნდებით მოგვიანებით ალბათ უფრო სხვა კუთხით და მესამე ტენდენცია გახლავთ ის რომ საჯარო სამსახურში დანიშნულა ანუ გათავისუფლებული ადამიანების ადგილას ახალი კადრის აყვანა განხორციელდა კონკურსის გარეშე. მაშინ როცა საჯარო სამსახურის შესახებ კანონი პირდაპირ მიუთითებს რომ საჯარო სამსახურში დანიშნვა შესაძლებელია განხორციელდეს მხოლოდ კონკურსის საფუძველზე გაწერილია პროცედურები როგორ უნდა ჩატარდეს კონკურსი და ასე შემდეგ გამონაკლისი შეიძლება იყოს მოვალეობის შემსრულებლები ამასაც აქვს თავისი განსაზღვრული ვადა თუმცა შეიძლება ითქვას რომ მოვალეობის შემსრულებლის სტატუსი შეიძლება ატაროს ადამიანმა 3 თვის განმავლობაში ეს ვადები გასულია და კონკურსი დღემდე ჩატარებული არის უფრო მეტიც გამოცხადებულიც კი არ არის რომ კონკურსი უახლოეს მომავალში ჩატარდება. საინტერესო ტენდენციები არის ნამდვილად და აი თქვენ აღნიშნეთ საკონკურსო კომისია რომელიც იქნება და საატესტაციო კომისიებიც ასევე რომელიც უნდა არსებობდეს წესით და ყველა საჯარო მოხელე რომელიც არის დასაქმებული ისინი 3 წელიწადში ერთხელ უნდა გადიოდნენ გარკვეულ ტესტირებას და რაც არც ამ შემთხვევაში არის დაცული და ანუ ამ შემთხვევაში როგორ ხდება ვთქვათ როდესაც ადამიანები გავიდნენ ვთქვათ ამ კონკურსში გაიმარჯვეს ანუ დონე დააკმაყოფილეს მათ მერე უგრძელებენ ხელშეკრულებას თუ გრძელდება ეს ავტომატურად თუ როგორ ხო ანუ პირველ რიგში საჯარო სამსახურის შესახებ კანონის შესაბამისად უნდა ჩამოყალიბდეს საკონკურსო საატესტაციო კომისიები რომლებიც იმოქმედებს კონკრეტული თქვათ ადგილობრივი თვითმმართველობის ფარგლებში და უნდა დაკომპლექტდეს ეს კომისიები შედგეს სპეციალური საკონკურსო პროგრამა რომელსაც უნდა აკმაყოფილებდეს ნებისმიერი ის საჯარო მოხელე რომელიც ამა თუ იმ ადგილობრივი თვითმმართველობის თუ ასე შემდეგ ორგანოში არის დასაქმებული როგორც ჩვენთვის ცნობილია ბოლო 5 წლის განმავლობაში იგივე ქუთაისის მაგალითი არც ერთხელ არ ჩატარებულა ესეთი გადამზადება შეიძლება იყო იმიტომ რომ ამაზე ჩვენ ინფორმაცია არ მოგვითხოვებია და გადამზადება სხვა თავის თავში სხვა რაიმეს გულისხმობს და რაც შეეხება თვითონ ანუ მათი კვალიფიკაციის შემოწმება არ მომხდარა რამდენად ისინი აკმაყოფილებენ იმ მოთხოვნებს თქვათ რაც
საჯარო მოხელეს აქვს წაყენებული ამ პერიოდში არც კონკურსის წესით არ არც კონკურსის წესით არ მომხდარა ბოლო საკრებულომ რომელიც პარასკევს გაიმართა შეიქმნა ეს საკონკურსო საატესტაციო კომისია ეს ალბათ იქნება ჩვენ დიდი იმედი გვაქვს რომ იქნება სწორედ ემსახურება სწორედ იმას რომ ჩატარდეს თქვათ შესაბამისი კონკურსები ჩატარდეს ატესტაცია და შესაბამისად ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოში დასაქმდეს ის საჯარო მოხელეები რომლებიც აკმაყოფილებენ საჯარო მოხელის სტატუსისათვის შესაფერის აქვს შესაფერისი პიროვნული თვისებები პროფესიული თვისებები და ასე შემდეგ შესაბამისად ალბათ დასრულდება კიდევაც აი ამ საკონკურსო საატესტაციო კომისიების ჩამოყალიბების და ამ კონკურსების შემდეგ დასრულდება კამათი იმის შესახებ არის თუ არა ამდენი შტატის საჭირო შეფერებიან თუ არა ეს პირები ნამდვილად საჯარო მოხელის მოთხოვნებს და საბოლოო ჯამში ალბათ ეს მოგცემს რეალურ სურათს იმისა თუ რა ხდება სინამდვილეში საჯარო სამსახურში და იგივე ვიდრე ჩვენ გადაცემას დავიწყებდით საუბრობდით მანამდე ზოგადად ამ თემაზე და თქვენ აღნიშნეთ რომ ხშირად ხდებოდა როდესაც არასწორი ინფორმაციას იძლეოდნენ ეს ადგილობრივი თვითმმართველობები და კონკრეტულად რაში გამოიხატებოდა არასწორი ინფორმაციის მიღება და რას სარგებელი შეიძლება იყოს მათთვის. ეს შეიძლება თქვათ სტაფონის მუნიციპალიტეტის მაგალითზე რომელიც ერთ-ერთი ინტერნეტ მუნიციპალიტეტის შორის საიდან ჩვენ ინფორმაცია მოგვეწოდა სტაფონის მუნიციპალიტეტის მიერ მოწოდებული ინფორმაციაში მითითებული იყვნენ ის თანამშრომლები რომლებიც გათავისუფლდნენ დაკავებული თანამდებობიდან და იქვე მითითებული იყო მათი გათავისუფლების საფუძველი. ამ სიაში ერთ-ერთი ქალბატონის გასწვრივ მითითებული იყო რომ ის გათავისუფლება საჯარო სამსახურის შესახებ საქართველოს კანონს 95 მუხლის საფუძველზე ანუ პირადი განცხადების საფუძველზე. თუმცა იმის გათვალისწინებით რომ ამ ქალბატონს ჩვენ უწევდით სასამართლოში წარმომადგენლობას ჩვენ გვქონდა მისი დოკუმენტაცია და მათ შორის ბრძანება რომლის მიხედვითაც ეს ქალბატონი გათავისუფლდა სამსახურიდან ბრძანების თანახმად მის გათავისუფლება საფუძვლად დაედო მის მიერ მოვალეობების არაჯერმეტ შესრულება. ანუ ეს ერთი მაგალითი ჩვენ გვაძლევს იმის
საფუძველს ეჭვი შევიტანოთ, რომ ინფორმაცია, რომელსაც გვაწვდიდა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობა, ასევე სხვა მუნიციპალიტეტების გამგეობები არ შეესაბამებოდა სინამდვილეს. ძნელი შესაფასებელია, რა თქმა უნდა, ყველა კონკრეტულ შემთხვევაში, რომელი მონაცემი იყოს სწორი და რომელი არა, სარგებელი ბუნებრივია, შეიძლება იყოს ის, რომ დაიფაროს რეალურად რა მდგომარეობა იყო მუნიციპალიტეტში და ისევ მივიდეთ იქ, რომ ადამიანებმა თავისი ნების შესაბამისად დაწერეს განცხადება და მათ ნამდვილად არ სურდათ საჯარო სამსახურში მუშაობის გაგრძელება, თუმცა როგორც უკვე თქვით, იგივე ფაქტები, რომ გათავისუფლებული თანამშრომლები მიმართავენ სასამართლო სამსახურში აღდგენის მოთხოვნით, უკვე ამ ინფორმაციის რეალურობას ეჭვის ქვეშ აყენებს. რაც შეეხება იმ ქალბატონს, რომლის სასამართლოში წარმომადგენლობას ჩვენ ვახორციელებდით, ზესტაფონის რაიონულმა სასამართლომ არათუ თხოვა ზესტაფონის გამგეობას, რომ თავიდან ემსჯელა, რამდენად კარგად ასრულებდეს ქალბატონი თავის მოვალეობას, ბრძანება დაკარგულად გამოაცხადა ზესტაფონის მუნიციპალიტეტის გამგეობას დაავალა მისი სამსახურში აღდგენა და ასევე მიუღებელი ხელფასის ანაზღაურება. კარგია, როცა ეს პრეცედენტები არის და მეტად სასამართლოს მიერ გადაწყვეტილება. ჩვენ თქვენ წეგან ასევე აღნიშნეთ, ვიდრე გადაცემას დავიწყებდით, რომ საუბარი არის იმაზე, რომ ადამიანმა თავისი ნებით დაწერა განცხადება, აქ არის თუ საკითხი, ეს იყო ნამდვილად მისი ნების გამომხატველი, თუ ეს იყო რაღაცა იძულება და სულ ხანს გახდა ცნობილი, რომ პარლამენტის წევრმა დავითაშვილმა ინიციატივა შეიტანა პარლამენტში მსგავს პრეცედენტთან დაკავშირებთან, უფრო კონკრეტულად რას ეხება ეს და ვის ანუ რამდენად დაიცავს მართლა იმ ადამიანს. ესეთ პარალელს გავაკეთებდი ადამიანს მანამ თვლით უდანაშაულოდ, სანამ მისი დანაშაულება არ დამტკიცდება და მოქმედების პრეზუმპცია, რომ ის უდანაშაულია და სანამ ადამიანი, რომელმაც დაწერა განცხადება სამსახურიდან გათავისუფლების მოთხოვნით, არ აღიარებს იმას, რომ ადგილი ჰქონდა ძალადობას მუქარას და ასე შემდეგ, მანამდე მოქმედების პრეზუმპცია, რომ ამ ადამიანმა ნამდვილად გამოხატა თავისი რეალური ნება და არავითარი პრეტენზია არ გააჩნია, თუმცა მას შემდეგ, როცა ადამიანი მიდის სასამართლოში, ამბობს, რომ მისთვის მიწოდებული
არ შეესაბამებოდა სინამდვილეს მისინების გამოხატვა არ იყო ნამდვილი და ასე შემდეგ უკვე საეჭვო ხდება. რამდენად იყო ეს ნება ნამდვილი და რამდენად შეესაბამებოდა მის სურვილს, რაც შეეხება მისი დაცვის გარანტიებს. სისხლის სამართლის კოდექსში გვაქვს ორი ნორმა, რომელიც დაკავშირებულია კონკრეტულ საკითხთან. ერთ-ერთი გახლავთ შრომის თავისუფლების ხელყოფა, პასუხისმგებლობა არც ემძიმეა სხვათა შორის ორ წლამდე თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს და აქ შეიძლება მოიაზრებოდეს ნებისმიერი ჩარევა და ნებისმიერი სახის ზემოქმედება შრომით უფლებაზე. რაც შეეხება თქვენს მიერ ნახსენებ საკანონმდებლო ცვლილებას, ეს იყო პარლამენტარული დავითაშვილის საკანონმდებლო ინიციატივა და თქვენს ნებართვით მოვახდენ შრომის კანონმდებლობის დარღვევა, ასე ქვია დანაშაულის შემადგენლობას, რომელიც მოიცავს პირის იძულებას დაწეროს საკუთარი ინიციატივით სამუშაოდან გათავისუფლების თაობაზე, სამუშაოზე თაობაზე განცხადება და იგივე ქმედება მოიცავს სამუშაოზე აღდგენის შესახებ სასამართლო გადაწყვეტილების შეუსრულებლობას და ისჩება ჯარიმით თავისუფლების აღკვეთით 2 წლამდე ვადით ან საქმიანობის ან თანამდებობის საკავების უფლების ჩამორთმევით. დაგეთანხმებით ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი გარანტია იმისთვის, რომ დაცული იქნეს შრომითი უფლებები, თუმცა საკითხის ერთი მხარეა სამართლებრივი რეგულირება და გარანტიები და მეორე და არანაკლებ მნიშვნელოვანი ეს გახლავთ რამდენად კარგად და სწორად მოხდება ამ ნორმის პრაქტიკაში გამოყენება, როგორი იქნება მტკიცების ტვირთი, რა მტკიცებულებებს შეიძლება დავაყენოთ და ასე შემდეგ. დავაკონკრეტებ, რომ კანონი მიღებულია 2013 წლის 6 მარტს 20 მარტს გამოქვეყნდა საკანონმდებლო მაცნეში და უკვე ამ პერიოდიდან ძალაშია, თუმცა შეიძლება წამოიჭრას ერთი შეკითხვა 20 მარტამდე დაწერილ განცხადებებზე და როგორც თეონამ უკვე ახსენა, გვაქვს ჩვენი ისეთი განცხადებები, რომლებიც დაწერილია, ხელმოწერილია, მაგრამ არ არის შეიძლება შევადაროთ ნელი მოქმედების ნაღმს, რომელიც არავინ არ იცის, როდის ამოქმედება გავრცელდება თუ არა ამ კატეგორიის განცხადებებს. იმიტომ რომ მაგრამ ამ კანონის შესაბამისად ხო შეეძლო თქვა ვინც დაწერია განცხადებები ან ვინც იდგა მის უკან იმას მერე გაეფორმებინა თარიღი. დიახ, დღეს შეუძლია ამ თარიღის გაფორმება, თუმცა 20 მარტამდე დაფიქსირებულ ფაქტებზე ეს ნორმა რამდენად გავრცელდა
საეჭვო, იმიტომ რომ მოგეხსენებათ წესებს პასუხისმგებლობას და უკცევით ძალა არ აქვს იმ ნორმას, რომელიც წესებს დაჭედობას და აუარესებს პირის მდგომარეობას. თუმცა საეჭვო ის შემთხვევები განცხადება დაიწერა 20 მარტამდე და შეიძლება დათარიღდეს დღევანდელი თარიღიდან მომდევნო პერიოდით. ამ პერიოდში ეს უფრო საეჭვოა, სავარაუდოდ უფრო უფრო იმ ხალხს ეს კანონი არ შეეხება და ალბათ იმ ხალხს იმ 5000 და ასე შემდეგ, რომელიც უკვე განთავისუფლებულია პირადი განცხადების საფუძველზე, რომელთაც პრეტენზია აქვს, რომ ეს პირადი განცხადება თვითონ არ დაუწერეთ, ალბათ მათ ვეღარ დაეხმარება ეს კანონი, რადგან უკცევით ძალაზე საუბარიც არ არის, მაგრამ აი იმ განცხადებებს, რომლებიც უკვე დაწერილია და ვთქვათ, ჩვენ გვქონდა ესეთი შემთხვევა სასამართლოში არის დავა მსგავს საკითხზე, როდესაც განთავისუფლეს პირადი განცხადების საფუძველზე. ეს პირადი განცხადება დაწერილი აქვს სხვა თანამშრომლებსაც, რომლებიც ჯერ კიდევ ამ სამსახურში მუშაობენ, მაგრამ ისინი მოწმის სახითაც კი არ აპირებენ სასამართლოში წაყვან იმ თანამშრომლებს, რომლებიც განთავისუფლდნენ. მოტივი მათი არის გარკვეულწილად ადამიანურად გასაგები, იმიტომ რომ მე შეიძლება ეხლა გამანთავისუფლო, შენ უკვე გაგანთავისუფლეს და მე თუ შენ სასამართლოში წამოყვები, მე ჩემი განცხადება მათ აქვთ თარიღის გარეშე და მე შეიძლება ეხლა გამანთავისუფლონ, ხო? აი იმ ხალხს, რომლის განცხადებები უკვე არსებობს, აქვთ მათ და არ აქვს თარიღის, სავარაუდოდ ძველი თარიღით ვერ განთავისუფლებენ, 20 მარტის შემდეგ თარიღით თუ განთავისუფლებენ, რაღაც მცირედი მარეგულირებელი და მათი უფლებების დამცავი ნორმა იარსებებს. თუმცა ამას დავეთანხმები, რეგულირება როგორ მოხდება იმის დამტკიცება, რომ ვიღაცამ აიძულა პირი დაეწერა განცხადება და გამიშვით სამსახურიდან, ეს არ არის მისი ნების, შინაგანი ნების რეალური გამოხატველი, ეს არის ძალიან საინტერესო, ალბათ სასამართლო შექმნის პრეცედენტს და სასამართლო შექმნის პრაქტიკას მასიურად მიდის, აი განცხადების ფორმაზე იყო შინაარსი უბრალოდ ლაპარაკი ოჯახური პირობების გამო, ხო, როგორ შეიძლება ვთქვა, ხო, ისედაც რომ შეელო, როგორ შეიძლება ყველას რაღაცა ერთიანად ოჯახური პირობა შექმნა და ვთქვა ყველა ჩვენ გვქონდა რამდენიმე პრეცედენტი და ეს უნდა შეისწავლოს რეალურად, სასამართლომ უნდა შეაფასოს სხვა მტკიცებულების
ცვლილებებთან ერთობლიობაში თუ ადამიანს არ ყავდა ოჯახის წევრი ავად არ ქონდა სხვა გარემოება ისეთი რომელიც ხელს შეუშლიდა მოვალეობის შესრულებას და ეს შეიძლება მშვენივრად დამტკიცდეს მტკიცებულებებით შესაძლოა ეს იყოს ერთ-ერთი არგუმენტი თუმცა ალბათ ვერ იქნება ერთადერთი და გადამწყვეტი და ეს უკვე სასამართლო უნდა შეაფასოს და ის ერთი არა პრინციპში რამდენიმე მაგალითი გვაქვს უკვე ზესტაფონის რაიონული სასამართლოს მიერ მიღებული გადაწყვეტილების სახით ეს ყველაფერი უნდა შეაფასოს სასამართლომ და ექნეს დადებითი ეფექტი არა მხოლოდ კონკრეტული ადამიანების არამედ პოტენციური დაზარალებულების ინტერესებს. აი ზესტაფონის პრეცედენტთან დაკავშირებით მეც დავამატებ ძალიან საინტერესო გადაწყვეტილება მიიღო ზესტაფონის რაიონულმა სასამართლომ მართალია ეს ალბათ გასაჩივრდება სააპელაციო წესით და შეიძლება უზენაეშიც მაგრამ ამ ეტაპზე ეს არის ძალიან მნიშვნელოვანი პრეცედენტი რომელიც შეიქმნა. აი წინა შემთხვევაში როდესაც საუბარი იყო ბრძანებით განთავისუფლების დროს იქ უფრო მეტი საფუძველი ჰქონდა იმისა რომ გვემტკიცებინა რომ იცით რა გამგეობამ დაარღვია ვთქვათ საჯარო სამსახურის შესახებ კანონი არასწორად გამოიყენა მუხლი რომელიც არ უნდა გამოეყენებინა რომ ვთქვათ დისციპლინარული პასუხისმგებლობის მოქმედების გარეშე უხეში დარღვევა არ ჩაუდენია საჯარო მოხელეთა შესახებ ამისად არ უნდა გაინთავისუფლებიათ რომ შეიძლება სამსახურში რამოდენიმე საათი დაგვიანება უფროსთან შეთანხმების გარეშე ეს არ იყოს სიმხელა პასუხისმგებლობის ზომის გამოსაყენებელი როგორც განთავისუფლება მაგრამ საინტერესო გადაწყვეტილება მეორე კუთხით არის როდესაც სწორედ ორი ზესტაფონის გამგეობის თანამშრომლის საქმე განიხილა სადაც ისინი პირადი განცხადებით იყვნენ წასული და სასამართლომ თქვა კარგად გარკვიეთ მათი ნება ნამდვილად შეეფერებოდა თუ არა მათ მიერ დაწერილ განცხადებას. ანუ შეიძლება ეს გადაწყვეტილება სხვა მსგავს საქმეებთან დაკავშირებით გამოიყენოთ როგორც უკვე დამკვიდრებული პრაქტიკა და თქვათ სასამართლო თუ არ იმსჯელებს თვითონ ნების გამოვლენის ნამდვილობაზე იგივე ადმინისტრაციული ორგანოს დისკრეციული უფლებების ფარგლებში ვამსჯელოთ იმ საკითხზე რამდენად სწორად იქნა გაგებული მისი გამოვლენილი ნება და საჯარო მოხელის ნება რამდენად შეეფერება იმ განცხადებას სადაც დაწერა რომ მე გამათავისუფლეთ სამსახურიდან. იცით რა
არსებობს ერთი ესეთი კიდე საკითხი, რომელიც რაღაცა საინტერესო თემა და კითხვის ნიშანსაც მოიცავს. თქვათ, ღმერთმა ქნას ასე რომ აი ამ ადამიანები, რომლებიც იქნა განთავისუფლებული სამსახურიდან მოხდა მათი აღდგენა, მაგრამ მათ ადგილზე ხო დანიშნულია უკვე ამ შემთხვევაში რა ხდება უკვე ან ეს ადამიანები როგორ მოხდა მათი დანიშნა, თქვათ უცებ ვინ არიან ეს ადამიანები, ან მე იმათ წინაშეც ხო გამოიყენება, ანუ იგივე კანონის ამერე თუ უნდა განთავისუფლება. ხო, აი ეს არის ძალიან საინტერესო საკითხი, რომელიც აი ამ გადაწყვეტილებებს თან ახლავს აღდგენის შესახებ. იგივე ჩვენი საქმესთან დაკავშირებით ნატალია სამთელაძის, რომელიც ზესტაფონის რაიონულმა სასამართლომ მიიღო მისი აღდგენის გადაწყვეტილება. ესე იგი, საინტერესო ფაქტი იყო იმ კუთხით, რომ 30 იანვარს გამგეობამ 4-ის ნახევარზე განთავისუფლების შესახებ ბრძანება ჩააბარა ქალბატონ ნატალიას და 30 იანვრით დაათარიღა ბრძანება ახალი თანამშრომლის ახალი სამსახურის უფროსის ქალბატონ ნატალიას სამსახურის უფროსი იყო და არა უბრალოდ თანამშრომელი ახალი სამსახურის უფროსის აყვანის შესახებ. ანუ თვითონ ის პრეცედენტიც რომ უშვებ, იმიტომ რომ ახალი სასწრაფოდ მიიღო უკვე ეჭვის საფუძველს გვაძლევს. თავნა მახსენა რომ აუცილებელია ჩატარდეს კონკურსი, აუცილებელია ჩატარდეს ვაკანსია უნდა გამოცხადდეს, აუცილებელია ჩატარდეს კონკურსი, შეირჩეს შესაბამისი პირი, ის შეიძლება იყოს სამი თვითმოვალეობის შემსრულებელიც და ასე შემდეგ. ანუ ის პროცედურები, რომელიც აუცილებლად უნდა დაიცვას ყველანაირი ნორმა და გარდა ამისა თუ პირი უკვე დანიშნულია იმ თანამდებობაზე, რომლისგანაც უკანონოდ ერთი უკვე განთავისუფლეს და ის კანონიერად არის დანიშნული, სასამართლო ნამდვილად ვერ იტყვის, რომ მოხსენით ის თანამდებობიდან და დანიშნეთ ის, რომელიც მანამდე უკანონოდ განთავისუფლეთ. გამოდის, რომ კიდევ უფრო მეტი ბარიერი იქმნება, ერთი რომ გადაწყვეტილება უნდა გამოიტანოს სასამართლომ და თქვას, რომ აღადგინეთ და მეორე როგორ აღვადგენთ ამ ადამიანს სამსახურში და თან ერთი აი ჩვენ საქმესთან დაკავშირებით აი კულვარული ინფორმაციით, თუმცა საკმაოდ სარწმუნო წყაროებიდან ზესტაფონის გამგეობა ჯერჯერობით უარს აცხადებს სამსახურში აღადგენის
გინოს ქალბატონი ნატალია სამთელაძე რომლის აღდგენის შესახებ გადაწყვეტილება სასამართლომ მიიღო. საუბარი შეიძლება იყოს შტატების გაბერვაზე. ხო, ნუ ეს კიდევ ახალი ტენდენცია და თან უნდა ვთქვა, ანუ გაშვებული შეიძლება იყოს 20 თანამშრომელი მიღებული 40. ანუ იმაზე მეტი თუ შვებ, იმიტომ რომ ოპტიმიზაცია უნდა მოხდეს კადრების და თუ ფიქრობ, რომ არ არის აუცილებელი ამდენი კადრი, რომელიც თქვათ ასრულებდეს კი ბატონო კონკრეტულ სამსახურს, მაშინ არ უნდა მოხდეს ორჯერ მეტი ეს ხდება ხელშეკრულებების საფუძველზე, თუმცა გონივრული უნდა იყოს ეს ყველაფერი და რა თქმა უნდა შტატის განსაშტატო ნუსხით განსაზღვრულ თანამშრომლების რაოდენობას არ უნდა აღემატებოდეს. რაც შეეხება სამსახურში აღდგენას და თქვენს წინაშე შეკითხვას მოგეხსენება და არსებობს ისეთი სასიცოცხლო მნიშვნელობის სამსახურები, სადაც მოვალეობის შემსრულებლის არყოფნა შესაძლოა გამოიწვიოს გამოუსწორებელი შედეგი, თუმცა დამეთანხმებით, რომ გამგეობის მაგალითად ნიშნობის ობიექტები ესეც დავარქვათ. თუმცა ძალიან მცირე ჩამონათვალია. რომ გამგეობის ადმინისტრაციული სამსახური არ წარმოადგენს ისეთ სამსახურს, სადაც უფროსის არყოფნა ერთიანი ორი დღის განმავლობაში მიგვიყვანს გამოუსწორებელ შედეგამდე, მით უმეტეს, რომ იმ სამსახურში შესაძლოა იყვნენ თანამშრომლები, რომლებიც ჰქონდეთ შესაბამისი გამოცდილება, კვალიფიკაცია და მინიმუმ მოვალეობის შესრულება დაინიშნონ. თუმცა როგორც თეონამ აღნიშნა, 24 საათის განმავლობაში ქალბატონის სამთელაძის გათავისუფლებიდან ადმინისტრაციული სამსახურის უფროსად დაინიშნა კონკრეტული ადამიანი. აქედან გამომდინარე, კიდევ უფრო ხმავდება ეჭვი, რომ ყველაფერი მიმართული ერთი კონკრეტული მიზნისკენ და ჩვენი სურვილი მოწოდება და სამართლებრივი მოთხოვნაც იქნება ეს, რომ თითოეულმა სამსახურმა მსგავსი ქმედებებისგან თავი შეიკავოს. ძალიან საინტერესო თემებია და ეს ალბათ კიდევ მრავალი მსჯელობის საკითხი იქნება, თუმცა ფაქტი, რომელიც განვითარდა ქუთაისში, ეს კიდევ სხვა საკითხი არის, როდესაც საკრებულოში მოხდა რამდენიმე დღის წინ მერის იმპიჩმენტის საკითხი, რომელზეც მანამდე პოლიტიკურმა პარტიამ შეიტანა საარჩელი ქუთაისის საქალაქო სასამართლოში. ანუ რასთან გვაქვს ამ შემთხვევაში თავიდანვე რომ დავიწყოთ, რას საარჩელი იქნა შეტანილი, რა დაკმაყოფილდა, რა არ დაკმაყოფილდა და
ბოლო რატო დადგა ამ ჩვენი ქუთაისის მერის იმპიჩმენტის საკითხი იქნებ საზოგადოება გავარკვევთ ამაში, იმიტომ რომ ძალიან ბევრი კითხვის ნიშანია. ეს იყო პოლიტიკური ნება, ეს იყო ადმინისტრაციული რაღაც შეცდომა, ეს რაშია საქმე. მართალია ძალიან საინტერესო საკითხია და სამწუხაროდ გრძელდება ცუდი ტენდენცია, რომ ქალაქის მერი დიდი ხნით არასდროს არ ყავს ქუთაისს. ერთ პატარა ხომრობას ვეთქვი ჩემმა მეგობარმა თქვა ხარ რომ გამოვითვალე მე მიწევს. ხო, ალბათ ნუ არ ვიცი ხარ როგორ გაგრძელდება, მაგრამ ალბათ შეიძლება ყველა ქუთაისელს მოუწიოს რაღაც პერიოდი მაინც ქუთაისის მერად ყოფნა, ეს რა თქმა უნდა ხუმრობით, მაგრამ ტენდენცია არის ძალიან არც ისე კარგი, ესე თქვა, ნუ ვიტყვის, მაგრამ არც ისე კარგი, იმიტომ რომ სტაბილურად როდესაც ერთი მერი არ არის უბრალო საჯარო მოხელე, რომელიც რაღაც სპეციალისტია და ასრულებს გარკვეულ ფუნქციებს, რომლის შესრულება ნებისმიერ დროს სხვასაც შეუძლია, ხო? ეს არის ადამიანი, რომელიც განსაზღვრავს მთელი მერის საქმიანობას. შესაბამისად, ჩემი აზრით აუცილებელი რომ სტაბილურად გარკვეული პერიოდის განმავლობაში, იმიტომ რომ თითოეულმა ახალმა მერმა თავისი სტრატეგია განსაზღვროს, განავითაროს, ჩამოაყალიბოს, იმუშაოს, რაღაც დრო ჭირდება. ეხლა რაც შეეხება ბატონ ბესიკ ბრეგაცესთან დაკავშირებით მიმდინარე მოვლენებს, როგორც ვიცით, ცოტა ხნის წინ ფორცდებით დეკემბრის თვეში თუ იანვრის თვეში გასაჩივრდა. ხო, იანვრის თვეში გასაჩივრდა. გასაჩივრდა იმ წესების დარღვევის გამო, რომელიც თქვათ იყო საეჭვო. ხო, იყო საეჭვო, მერის დანიშვნასთან დაკავშირებით სასამართლომ დააკმაყოფილა საარჩევნო, თუმცა გასაჩივრდა არა თვითონ დანიშვნის ბრძანება, არამედ საკრებულოს გადაწყვეტილება და შესაბამისად ამან ვერი მოქმედა და გავლენა ვერ იქონია იმაზე, რომ ბატონი მერი წასულიყო თანამდებობიდან და ის შესაბამისად დარჩა თანამდებობაზე და აი ამ პარასკევს რაც მივიღეთ, ეს იყო უკვე იმპიჩმენტის წესით, უნდობლობის გამოცხადება ქალაქის მერისთვის, რომელიც საკრებულომ მიიღო ეს გადაწყვეტილება. იმისთვის, რომ ქალაქის მერს უნდობლობა გამოუცხადო, უნდა იყოს რაღაც საფუძვლები, რომელიც ალბათ ქონდათ ან ყოველ შემთხვევაში მათ ერთ-ერთმა ფრაქციამ, რომელიც საკრებულოში ფუნქციონირებს და შეიქმნა მიმართა საკრებულოს თავმჯდომარეს, აი ამ მოთხოვნით
შემდეგ დადგა კენჭისყრაზე საკითხი და საკითხი იყო გატანილი. გარდა იმისა, რომ ვთქვათ, სამართლებრივად უნდა იყოს გარკვეული საფუძვლები, რომ ქალაქის მერს იმპიჩმენტის წესით პასუხისმგებლობის საკითხი დადგეს და გადააყენოთ თანამდებობიდან. გარდა ამისა, ეს არის კიდევაც პოლიტიკური საკითხი, იმიტომ რომ აუცილებელია მინიმუმ ის ფორუმი გქონდეს, რომელიც მხარს დაუჭერს ამ გადაწყვეტილებას და მთავრობის შეცვლას ახალ ხელისუფლებას საქართველოში, რომელიც ესე ვთქვათ, რომელმა პროცესებმაც ქუთაისში დააგვიანა და აქამდე სტაბილურად, ანუ თამუნა ვთქვა კიდევაც ჩვენ განთავისუფლების შესახებ, ანუ ის ტალღა, რომელიც მთელი საქართველოს მასშტაბით იყო, ქუთაისში ეს ნაკლებად შეიმჩნეოდა, პირიქით აქ იყო შტატების ზრდა, ახალი სამსახურების შექმნა და აბრალებდნენ ეს შეიქმნა არასამთავრობო ორგანიზაცია გამჭვირვალე თვითმმართველობისთვის, რომელმაც ხმამაღლა არაერთხელ ჩვენს ეთერშიც განაცხადა, რომ სწორედ აი ეს სიგნალიზაცია იყო დანაშაული იმაში, რომ ამდენი შტატი შექმნა და ამდენი გაბერილი ვიცი, ანუ საკრებულოს სხდომაზე საკითხის განხილვის დროს მივლინებებთან დაკავშირებით ჰქონდა ამ ფრაქციას ანუ შეკითხვები ქალაქის მერთან, რამაც მე გამოიწვია იმ საკითხების დაყენება იგივე იმპიჩმენტის და ასე შემდეგ. თუმცა ალბათ ალბათ თან გავარკვევით სიტუაციაში და გავიგებთ. ყოველ შემთხვევაში კარგი ნაბიჯია გადადგმული იმ კუთხით, რომ შეიქმნა კომისია, რომელიც საკონკურსო საატესტაციო კომისია, რომელიც მოქმედი კანონმდებლობის შესაბამისად დიდი იმედი გვაქვს, რომ კანონის ჩარჩოებში იმოქმედებს, იმედი გვაქვს, რომ ჩაერთვებიან საზოგადოების წარმომადგენლები, ალბათ არასამთავრობო ორგანიზაციებიც გარკვეულწილად გამჭვირვალობისთვის, იმისთვის, რომ სწორად წავიდეს ყველა პროცესი, ჩვენ ყოველ შემთხვევაში მაქსიმალურად შევეცდებით, რომ აი აქვე ალბათ საინტერესოა ეს რა ვადებში უნდა მოხდეს ქუთაისის მერის კონკურსის გამოცხადება, მე რა ვადები უნდა იყოს დაცული საკონკურსო განაცხადების შეტანისთვის, თუ ამის შესახებ ჯერჯერობით თვითონ იმათ უნდა მიიღონ. რაიმე ეს ეს კანონი გვაძლევს ამის საშუალებას, მერის მოვალეობაში ასრულებს ერთ-ერთი ვიცე-მერი და გონიურულ ვადებში უნდა მოხდეს კომისიის შექმნა, რომელიც ეს მაქსიმუმი და მინიმუმი რა არის, ანუ ამაზე ეს მაინტერესებს, ეს არის თქვა ერთი თვე
შეიძლება იყოს 3 თვე თუ როგორ თუ ეს არ არის დაწერილი კონკრეტულად არ არის გაწერილი რამდენ შეიძლება იყოს გონივრული ვადა რომლის განმავლობაშიც მოხდება კონკურსის ალბათ მალე დაიწყება ამ კონკურსის გამოცხადება კიდევაც შემდეგ თუ 14 დღე რამდენადაც კარგად მახსოვს 14 დღის განმავლობაში უნდა აქვს შესაძლებლობა ნებისმიერ შეიტანოს თავისი განაცხადი CV პროგრამა ჩამონათვალი რომელიც არის საკვალიფიკაციო ჩამონათვალი შემდეგ უნდა დააჭდეს კომისია განიხილოს აღნიშნული მონაცემები ალბათ გაიმართება საინტერესო არის ვინდა ვისით ანუ აი დაკომპლექტების საკითხი თვითონ უკვე კომისიის თავმჯდომარის პრეროგატივა ის დაკომპლექტებს აი ამ კომისიას რამდენადაც ჩვენთვის ცნობილია ამ დროისთვის იქნებიან როგორც ვთქვათ საკრებულოს წევრები ასევე საზოგადოების წარმომადგენლები ალბათ მედიის წარმომადგენლები სასურველია ყოველ შემთხვევაში ესე დაკომპლექტდეს იმიტომ რომ ეს უნდა იყოს საჯარო ღია და გამჭვირვალე ყველასთვის და ალბათ არასამთავრობო ორგანიზაციებიც ეს იქნება ყველასთვის მათ შორის ქუთაისის ადგილობრივი ხელისუფლებისთვის საზოგადოებისთვისაც კარგი თუ ესე დაკომპლექტდება იმიტომ რომ მაქსიმალურად გამჭვირვალე დავირჩევთ თუ კი განვითარდებით იქამდე და მართლა აღსრულდება ის ნება დემოკრატიული სახელმწიფოს და დემოკრატიულ წყობაში ცხოვრებისა კარგი იქნება პირდაპირ წესდარჩენა. ხო, ქუთაისს ყავდა ესეთი პირდაპირ რომელიც სხვათა შორის ასევე გადაყენებული იქნება. ხო, რომელიც და ბოლოს ჩვენი გადაცემა ვიდრე დასრულდება აუცილებლად მინდა რამდენიმე მაგალითი შესახებ თუ კი არსებობს ასეთი ჩვენ ძირითადად ვისაუბრეთ თვითმმართველობებში განვითარებულ მოვლენებზე მაგრამ ასევე მოხდა სხვა საჯარო დაწესებულებებიდანაც განთავისუფლება ადამიანების ძირითადად საიდან განთავისუფლდნენ ეს ადამიანები თუ გაქვთ ამის შესახებ ინფორმაცია ან რა ვთქვათ ისეთი დანიშნულების ობიექტები ესენი სადაც ვთქვათ იგივე პოლიტიკური მიზანი შეუწყებლობა იყო ან რაღაც სხვა. ესე იგი რამდენადაც გაქვს ინფორმაცია თითქმის ყველა საჯარო სამსახური იყო ჩართული ამ ცუდ პროცესში
ანუ არიან თანამშრომლები, რომელიც განთავისუფლდნენ სამინისტროებიდან, ადგილობრივი სამსახურებიდან, ასე შემდეგ და ასე შემდეგ. ჩვენთვის კიდევ ცნობილია ქუთაისის მაგალითად თუ ავიღებთ და იმერეთი ანუ სადაც ჩვენ მუშაობთ ამ წუთას დროებით ჩვენ თავისების იზოლატორის ორი თანამშრომლის საქმე გვაქვს სადაც ის სამწუხაროდ არის პირადი განცხადება რომ გთხოვთ გამათავისუფლეთ მოშველიება ოჯახური მდგომარეობის რომელიც არანაირი ოჯახური მდგომარეობა ეს სტანდარტული ფორმა. ხო, ეს არის ეთყობა სტანდარტული ფორმა, გვაქვს CV სტანდარტული ფორმა, რაღაცის სტანდარტული ფორმა და ეთყობა გვაქვს სამსახურიდან წასვლის განცხადების სტანდარტული ოჯახური მდგომარეობა ხო შეიძლება რომ ადამიანმა დაწეროს რომ პირადი სურვილი საბრძოლო ჯანმრთელობის, მაგრამ ეს როგორც ჩანს მერე შეუშლის ხელს ჯანმრთელობის. არა, ეს მითითება იყო, ანუ თქვენ წარმოადგენთ განცხადების შინაარსი როგორ უნდა დაიწეროს. ამის მითითებაც კი იყო, ანუ უნდა დაწეროთ ესე და ესე. თუმცა გავაგრძელებ თუ ადგილობრივი თვითმმართველობის ორგანოებიდან განთავისუფლება მოხდა სწრაფ ტემპში დროებითი მოთავსების იზოლატორიდან ეს პროცესი ან თანამშრომელთა განთავისუფლება ხდება დროის შედარებით დიდი ინტერვალში და რატომ მოგეხსენებათ შინაგან საკუთარ ორგანოები ისე როგორც პროკურატურის გახლავთ ისე დაწესებულებები სადაც სპეციალური ცოდნა და გამოცდილება საჭირო ან უფრო მეტი სიფრთხილით თუ შეიძლება ითქვას საბედნიეროდ უფრო მეტი სიფრთხილით მიუძღვნიან ამ საკითხს და ხდება კადრის ჩანაცვლება მისი მეტნაკლებად მომზადება რომ შეუდგეს მოვალეობის შესრულებას და შემდგომ ხდება უკვე თანამშრომლობის სამსახური უფრო ტენდენცია ჩვენ გვაძლევს იმის ვარაუდის საფუძველს რომ განთავისუფლებები გაგრძელდება ანუ ის დაუთარიღებელი განცხადებები დათარიღდება და შესაძლებელია საფუძვლად დაედოს კიდევ უფრო მეტი თანამშრომლის სამსახურიდან განთავისუფლებას და ეს რატომ ხდება, რატომ არ ხდება თარიღის დადება მოგეხსენებათ ადმინისტრაციულ ორგანოს მიმართვიდან აქვს 14 დღე იმისთვის რომ გაეცეს პასუხი მიმართოს დადებითი ან უარყოფითი და თუ 14 დღის ვადაში არ იქნება ესე ვთქვათ განცხადების საფუძველზე ბრძანება გამოცემული ითვლება რომ პასუხი უარყოფითი ან ბრძანება არ გამოიცა თხოვნა არ დაკმაყოფილდა შესაბამისად არ მოხდა ამ განცხადებების დათარიღება მაგრამ
მაგრამ საჭიროების შემთხვევაში და თუ ეს ტენდენცია გაგრძელდა და არ მოხდა შეჯერება ამ პროცესში, შესაძლებელია ეს განცხადებები დათარიღდეს და იმ 5,000 ადამიანს კიდევ რამდენიმე ათასი მიემატოს. მაშინ როდესაც ჩვენ საუბრობთ იმაზე, რომ უმუშევრობა არის ძალიან მაღალი დონით, თუმცა თუ ყველა არის მუშაობს მართლა ადგილობრივ თვითმმართველობებში. კარგია, მაგრამ ეს ბევრი სხვა საკითხის და ბევრი ეს არ არის მხოლოდ ადგილობრივი თვითმმართველობა, მართალია თვითმმართველობას დაქვემდებარებულია არასამეწარმეო პირები, მაგალითად ბაღები და ასე შემდეგ. ნებისმიერ საუბარია ნებისმიერ სამსახურზე, სადაც გარკვეული გავლენის მოხდება ერთი საკითხი კიდევ საინტერესო ის არის, რომ შეიძლება მართალი ბრძანდებით და საზოგადოების ერთი ნაწილი, რომელიც ამბობს, რომ ამდენი თანამშრომელი არ იყოს საჭირო იგივე ადგილობრივი თვითმმართველობის ფუნქციონირებისათვის, მაგრამ მაშინ უნდა ჩატარდეს იმ წესით და კანონით ამ თანამდებობის შერჩევა, რაც არის გაწერილი. მაგალითად, თქვა მოატყუოს თანამშრომელის ზეწოლა, თუნდაც რომელსაც თქვა სისხლის სამართლებრივად ვერ ვამტკიცებთ, რომ უფროსი ვარ და გეუბნები, რომ დაწერე განცხადება ხო? აი თუნდაც ესეთი ზეწოლა არ იყო საფუძველი ვინმე სამსახურიდან განთავისუფლებით. ჩატარდეს კონკურსები, ჩატარდეს ატესტაციები, შემოწმდეს ამ ადამიანების დონე და არა თქვა პოლიტიკური შეხედულებები და არა ასე შემდეგ და ასე შემდეგ და არა ვინმეს დამოკიდებულება ამ კონკრეტულ პერსონებთან მიმართებით და ამის შემდეგ თუ ის აკმაყოფილებს იმ მოთხოვნებს, რაც არის საჯარო სამსახურში დარჩეს და იმუშაოს კეთილსინდისიერად, თუ ვერ აკმაყოფილებს, შემდეგ აი ამის საფუძვლად გავუშვათ სამსახურიდან და არა მხოლოდ იმიტომ, რომ მე ეხლა გთხოვ დაწერე განცხადება და მე თქვენ აღმოჩნდეთ მდგომარეობაში, როცა პირად განცხადებას უკვე ვეღარაფერს ვეღარ უშვებით და ტოვებთ სამსახურს. აი ეს არის სწორი გზა, რითაც უნდა წავიდეთ. და კიდევ ერთი საკითხი, ვინც ეხლა არის საჯარო მოხელე და ჯერ კიდევ არ დაუწერია განცხადება სამსახურიდან წასვლის შესახებ. რაღაცი რჩევა, თხოვნა, ყველაფერი იქნება, რომ არ არის აუცილებელი თუ თქვენ მართლა არ გაქვთ არანაირი ოჯახური პირობები იმისა, რომ სამსახურიდან წახვიდეთ. არ გაქვთ არანაირი მიზეზი, რომ პირადი განცხადებით წახვიდეთ. არ არის აუცილებელი დაწეროთ განცხადება და წახვიდეთ სამსახურიდან, მხოლოდ იმის გამო, რომ ამას გეუბნება თქვენი
ხელმძღვანელი ან თქვენ ხელმძღვანელს ეუბნება მისი ხელმძღვანელი. თუ თქვენ კეთილსინდისიერად მუშაობთ, თუ თქვენ კარგად ასრულებთ თქვენზე დაკისრებულ მოვალეობას და ამერწმუნეთ ადმინისტრაციულ ორგანოს ძალიან გაუჭირდება იმ საფუძვლის მოძებნა, რაც საფუძვლითაც სამსახურიდან თქვენს გაშვებას მოახერხებს. და თუ საფუძვლად მოახერხებს, აი აქ ჩავერთვებით არასამთავრობო ორგანიზაციები არა მარტო ჩვენ ნებისმიერი შეიძლება შესახებ შეიძლება იყოს ცნობილი. მაგალითიც რომ მოვიტანოთ ამის საშუალებას გვაძლევს ქალბატონის სამთელოზე გათავისუფლდა ძალიან უსაფუძვლო, ძალიან არარეალური მიზეზის გამო სამსახურიდან, სწორედ იმის გამო რომ მან არ დაწერა განცხადება სამსახურიდან გათავისუფლების შესახებ და განგებას არ ჰქონდა სხვა გზა გარდა იმისა, რომ მოეძებნა ძალიან არასერიოზული მიზეზი მისი გათავისუფლების და ეს გარემოება ძალიან წადგა მას იმაში, რომ სასამართლო პროცესი განგების წინააღმდეგ მოიგო. შეიძლება იყოს მაგალითი და შეიძლება რომ ამის მაგალითზე ვიმსჯელოთ. ძალიან დიდი მადლობა სტუდიაში მობრძანებისთვის, საინტერესო საუბრისთვის. მე ვიტოვებ, რომ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქუთაისის ოფისი ჩვენს რადიო მსმენელებს კიდევ არაერთ საინტერესო თემატიკაზე შესთავაზებს მსჯელობას და ალბათ არსებობს საკითხები, რომლის შესახებაც ესე ვთქვათ მოსახლეობაში ნაკლებად არის ცნობილი. არის ისეთი საკითხები, როგორიც არის მესაკუთრეობა, როგორიც არის დაზღვევა და ასე შემდეგ და ასე შემდეგ და ალბათ ეს საკითხები იქნება სწორედ ჩვენი მომავალი მსჯელობის თემები. მე კიდევ ერთხელ შეგახსენებთ, რომ ჩვენი სტუდიის სტუმრები იყვნენ საერთაშორისო გამჭვირვალობა საქართველოს ქუთაისის ოფისის კოორდინატორი თამარ ჭარბაძე, იურისტი თეონა ზაქარაშვილი და გადაცემას მეკეთება ბერძენიშვილი უძღვებოდი. მომავალ შეხვედრამდე კარგად გასცემთ. რასაც აკეთებთ, როცა ფული